ახალციხის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის ტრენინგი გაიმართა, რომლის მთავარ მიზანს მათთვის პოლიტიკური და სამოქალაქო უფლებების გაცნობა წარმოადგენს. შეხვედრის ორგანიზატორი მეცხრე არხთან განმარტავს, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის მსგავსი სახის ტრენინგების გამართვა აუცილებელია. ანა აბაშიძე ამბობს, რომ მათ მხარდაჭერა ყოველთვის ესაჭიროებათ, სწორედ ამიტომ ამ პროცესში ისინი აქტიურად არიან ჩართულნი. ტრენინგი საინტერესო აღმოჩნდა თავად შეხვედრის მონაწილეებისთვის. გელა ბარძიმაძე ამბობს, რომ მან საჭირო ინფორმაცია მიიღო და თვითმართველობის შესახებ უფრო მეტად ინფორმირებულია. მსგავსი სახის შეხვედრები უკვე გაიმართა საჩხერის მუნიციპალიტეტში. ორგანიზატორების განმარტებით ისინი ტრენინგების ჩატარებას ქვეყნის სხვა კუთხეებშიც გეგმავენ. აღნიშნული შეხვედრა ამერიკის საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით ტარდება, რომელსაც ორგანიზაციები პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის და ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის ახორციელებენ. ტრენინგი ორდღიანია და 24 მაისს დასრულდება. შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებს გააქტიურება და მხარდაჭერა ნამდვილად ესაჭიროება და ჩვენი ორგანიზაციებიც და ყველა თანამშრომელი, რომელიც ჩართულია ამ პროცესში, მიმართულია სწორედ იქითკენ, რომ მათი აქტიურობა, ესე ვთქვათ, ხელი შეუწყონ მათ გააქტიურებას, რათა მათ შეცვალონ მათი გარემო და ესე ვთქვათ, თავიანთი უფლებების დაცვისთვის თავად იბრძოლონ. სწორედ აქითკენ არის მიმართული ჩვენი პროექტი. ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღე. კარგი იქნებოდა თუ ყველა გაეცნობოდა ინფორმაციას, იმიტომ რომ ბევრ მარცხი თავის უფლებები, როგორ უნდა გამოიყენოს ეს ყველაფერი, როგორ უნდა მიმართოს იმ ხელისუფლებას და რა უნდა მოითხოვოს.